წინა გადაცემაში პატრი მოგვიყვა თავისი ზვირფასი დის შესახებ ლელა პატარიძე, რომელიც უნდა ყოფილიყო დიდი რამოს პატარიძის სამეცნიერო საქმიანობის გამაგრძელებელი სამწუხაროდ მემკვიდრე სამწუხაროდ ძალიან ადრე გარდაიცვალა. ვერ მოვასწარით მოგვეთხრო ჩვენ ბატონი რამაზის იმ აღმოჩენების შესახებ, რომელიც მან გააკეთა თავისი ცხოვრების ბოლო 20-30 წელიწადში, რომელიც ვერ შევიდა მის წიგნებში. და ბადრი დღეს წარმოგვიდგენს უკვე ამ აღმოჩენებს დაფაზე გამოსახულს, რომელიც უაღრესად საინტერესოა ჩვენი მაყურებლისათვის. ბადრი, დავიწყოთ. საბჭოთა ოფიციოზი და არა მარტო ქართული ხელისუფლება მაშინდელი, არამედ პირველ რიგში საბჭოთა კავშირის უშიშროების სამსახურები და პოლიტბიუროც სასტიკი წინააღმდეგი იყო, რომ გამოჩენილიყო, რომ თითქოს ქართველებს შეიძლება ჰქონოდათ ძველი წელთაღრიცხვის ეპოქის ანბანი. ამიტომ წიგნი პრაქტიკულად შემთხვევით გამოცემული და ეს გამოსცა ნაკადულმა საბავშვო გამომცემლობამ, იმიტომაც გვერდი აუარა ცენზურას და აღმოჩნდა კიდეც ხალხის ხელში, გამოიწვია ის პრაქტიკულად ფურორი, რასაც თქვენ ეხლა ბრძანებთ. შეგვიძლია ის დავამატოთ, რომ ქართული ანბანის მსკრივი, რომელიც გვაძლევს ჩვენ ამ საოცარ ინფორმაციას რამაზ პატარიძის მიერ აღმოჩენილს, ეს მსკრივიც კი შეიცვალა კომუნისტების დროს და ქართულ საბჭოთა ენციკლოპედიაში რატომღაც მოიფიქრეს ამ მსკრივის აღრევა და ნაცვლად იმისა, რომ წილი მაგალითად არის 31 ასო-ნიშანი, ის გადაიყვანეს 32 ადგილზე და ასევე შეცვალეს მთელი თანრიგიც იმისთვის, რომ ეს დიდი აღმოჩენა მიჩქმალულიყო. აი ეს იყო, რაც მოხდა მაშინ ქართულ რესპუბლიკაში, კომუნისტურ, სოციალისტურ რესპუბლიკაში. სამწუხარო კიდევ ისაა, რომ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგაც კი ძველი მეცნიერები ისევ და ისევ აგრძელებენ ამ პოლიტიკას, რომ თითქოს ქართული ანბანი შექმნილია ქრისტიანობის შემოღების შემდეგ და ამით აკნინებენ ჩვენს უძვირფასეს ძეგლს. ბატონო ბადრი, გავაგრძელო ჩვენ საუბრები კიდევ. მხოლოდ ერთ რამეს დავამატებ და ჩვენ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ, რომ რაღაცა მიჩქვალვა ყოველთვის ხდებოდა რამაზ პატარიძის აღმოჩენების, მეცნიერული დასკვნების. ყოველთვის იყო სრული სიჩუმე და არაღიარება რამაზის, მოდი ასე ვთქვა. სიჩუმე ნიშნავს იმას, რომ არავის არ დაუწერია არც ერთი კრიტიკული მოსაზრება. ვერ აკრიტიკებენ, როგორ შეიძლება, რომ ეს აღმოჩენა, რომელიც დაკავშირებულია ასტრონომიასთან, მათემატიკასთან, შენ შეცვალო და სხვა რამე დაამტკიცო. ამიტომ მეცნიერები სიჩუმით ებრძოდნენ ამ აღმოჩენებს. კი, ჩვენ ახლა წინა გადაცემაში რამდენიმე მაგალითი ამისი მოვიყვანეთ და კიდევ ერთი მაგალითი, რახან მე აღერ დავათის სტელაზე ვისაუბრე, ახლა გამახსენდა ამას წინათ. ახლა დავათის სტელაზე თუ შეხვალ ინტერნეტით, მოიძიებ რამეს მასალას, წააწყდები ფილმს, პატარა ფილმია, ერთ-ერთი ჩვენი ცენტრალური ტელევიზიის მიერ გაკეთებული, უფრო სწორედ სიუჟეტია, ჩვენი ერთ-ერთი ცნობილი მეცნიერი წარმართავს ამ ციკლს იქ იმ ტელევიზიაზე და დავათის სტელის შესახებ საუბრობს. გვაცნობს ისტორიას, მნიშვნელობას, რომ აი პირველად აღმოჩნდა ძეგლი, სადაც ქართული ანბანი არის სრულად მოცემული ამიდან ჰოემდე. და არაფერს არ ამბობს იმის შესახებ, რაც მე უკვე ვისაუბრე. არაფერს არ ამბობს, რომ მასში იკითხება, დასტურდება ძველი წელთაღრიცხვის 284 წელი. აი აქ დავსავ წერტილს, თქვენ თვითონ გასაჯეთ რატო რანაირად. მეორე მაგალითი მინდა ასევე ინტერნეტში ამას წინათ შენიერ ფილმს უყურე, YouTube-ზე დევს. ჩვენ ვისაუბრეთ ერთ-ერთ გადაცემაში ბოლნისის სიონის შესახებ და იმ წარწერის შესახებ, რომელიც ბოლნისის სიონსია, რომელიც აკაკი შანიძემ დაათარიღა მე-5 საუკუნის დასასრულით, ოღონდ რამაზ პატარიძემ მე-4 საუკუნის შუა წლებით. და იქ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ ამ წარწერაში მოხსენიებულია პეროს მეფე, პეროს
და აკაკი შანიძემ თქვა, რომ ეს არის პერო სპარსთა მეფეო და თარიღი დაუკავშირა პერო სპარსთა მეფის გარდაცვალებიდან 10 წლის შემდეგ დამთავრებულაო ამ ეკლესიის მშენებლობა და ეს აწერიაო წარწერაშიო. ჩვენ თქვით იმის შესახებ, რომ სრულიად მიუღებელი არის ქართულ ქრისტიანულ ტაძარზე სპარსი მაზდიანი მეფის მოხსენება. ეს კრეხელობა და არ შეუძლებელი იყო და რამაზ პატარიძემ ამოიკითხა წარწერა სრულიად ხელახლა და აღმოჩნდა რომ იქ მოხსენიებულია პეროზი ქვემო ქართლის მაშინდელი ა ჩვენი ტერმინით რომ ვთქვათ გამგებელი ახლა პეროზი რომელმაც გაქრისტიანების აღსანიშნავად მისივი და მთელი ქვემო ქართლის გაქრისტიანების აღსანიშნავად აშენა ტაძარი და წარწერაზეც რა თქმა უნდა იგია მოხსენებული მაგრამ აი იმ შესანიშნავ ფილმში რომელსაც აკეთებს ერთი ნიჭიერი ჟურნალისტი ყველაფერი კარგათა გადმოცემული ამ ბოლისი სიონის შესახებ წარწერების შესახებ ოღონდ ერთი რამე არ არის ნათქვამი რომ არსებობს რამაზ პატარიძის ვერსია ეს ჟურნალისტი მიყვება აკაკი შანიძის ვერსიას ამბობს გვეუბნება რომ წარწერა გაკეთებულია 4995 წელს ანუ მეხუთე საუკუნის ბოლოს და რომ პეროს მეფის ეხლა აქ არის ერთი ეშ მეფქროფეშმაკობა ეს იმიტომ რომ ამბობს რომ პეროს მეფის გარდაცვალებიდან 10 წლის შემდეგო არ ამბობს ეს პეროს მეფე რომ სპარსია ახლა ჩვენ მირიან მეფიდან დავით რამდენი მეფე ვიცით მირიან მეფის შემდეგ რამდენი მეფის სახელი ვიცით გორგასალამდე ხო ვერ ჩამოთვლის ვერავინ შეიძლება მირიანი ვთქვათ მე დავით გორგასალს ვიტყვით და მე კიდე რომ ალბათ ბაგრატს ვიტყვით უმრავლესობა თუ ისტორიკოსი არ ხარ მეფეებს ვერ გაიხსენებთ და რომ გადაცემაში ჟურნალისტი რომ გვეთქვის რომ პეროს მეფისო შეიძლება ვიფიქროთ რომ ესეც პეროსი ჩვენი მეფია კაცო ქართველი არ ამბობს რომ ეს არის სპარსი მეფე ბადრი ესეთ რამეს დავამატებ მე ახან თქვენ ბძანეთ სახელი აკაკი შანიძე უდიდესი ქართველი მეცნიერია ამას უბადლო მეცნიერია ქართული ენის ქართული გრამატიკის და მის სახელმძღვანელოების შეუფასებელია აი ამ ნამდვილად ერთ-ერთი წინდვალი მეცნიერი თაგანია თუმცა დიდ მეცნიერებსაც ხანდახან ემართებათ დიდი შეცდომები. ასეთი იყო ბევრი მეცნიერი, მათ შორის ბატონი აკაკი შანიძეც. სწორედ აი ეს მწკრივი შეცვლა, რაც მეკითხარით, ის ამაშიც მონაწილეობდა. არ ვიცი რის გამო მონაწილეობდა. მისი სამეცნიერო შეხედულება იყო, რაიმე დავალება იყო მაშინ პარტიული ხელმძღვანელებისგან თუ როგორ იყო, მაგრამ ქართული ანბანის მწკრივს არავინ არ უნდა შეეხოს. მისი შეცვლა არ შეიძლება. ამის შეცვლით ჩვენ ვმალავთ სინამდვილეს საქართველოსზე და ქართულ ხალხზე. ასე რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ერთი მხრივ ვაღიარებთ მის ღირსებას, მის ღვაწლს საქართველოს წინაშე, მაგრამ ასეთ ადამიანებსაც ხშირად ემართებათ შეცდომები. ჩვენ უნდა ეს ყველაფერი აღვნიშნოთ. ეხლა მოდის ვიხდი მე დავით გორგასალი, ვახტან გორგასალი უნდა მეთქვა. ეხლა მან ამასთან დაკავშირებით იქ რა მოხდა ეხლა? რადგან მაშინ იმ პერიოდში კორნელი კეკელიძე ქართული ანბანის წარმოშობის თარიღი დასვა მეხუთე საუკუნის რაღაცა პერიოდით ანუ 412 წელს სომხური ანბანი შეიქმნა და სომხური ანბანის შემდეგ თურმე ვიცით ამის შესახებ ახლა კორნელი კეკელიძე რას ამბობდა და აკაკი შანიძე იძულებული გახდა და ეს წარწერა გადაეწია, იმიტომ რომ მანამდე თუ არ ქონდა ჩვენ დამწერლობა, რანაირად იქნებოდა გაკეთებული წარწერა. აი ამ მთელი ისტორია ასეთია. კორნელი კეკელიძემ დასვა ქართული ანბანის შექმნის თარიღი, აკაკი შანიძემ ამ თარიღის შემდგომ დაათარიღა ბოლისის სიონის წარწერა. მოკლედ ასე იყო. საუკუნე ნახევარად გადაწია ბოლნისის ტაძრის მშენებლობა საერთოდ. მშენებლობა, რა თქმა უნდა. აცდენილია ბოლნისის სიონის მშენებლობის თარიღით ჭეშმარიტებას. ჩვენ ეყავით ბოლნისის სიონში ჩასულები ბატონ რამასთან ერთად
მე ვიყავი ქალბატონი რუსუდან ზდელაძე და ბატონმა რამაზმა ეს ყველაფერი ადგილზე მოგვიყვა, ჩვენ დავათვალიერეთ ბოლნის სიონის ეს წარწერას და მან განახა, რომ ამ წარწერაში ბოლო რამოდენიმე სონიშანი ზუსტად დათარიღება იყო ამ ტაძრის მშენებლობისა. კი და წყობით იმუშავა რამაზმა 5 წელიწადი ამ მიდიოდა და აკვირდებოდა ამ წარწერას და ასე დაათვალიერა. გავაგზავნოთ კიდე გავაგზავნოთ, ახლა მე მგონი დრო ცოტა რჩება და ახლა გავაგზავნოთ იმ აღმოჩენების შესახებ, რაც რამაზმა გააკეთა ბოლო 30 წლის განმავლობაში. ჩვენ ვთქვით უკვე ერთხელ, რომ რამაზ პატარიძემ დასკვნა გააკეთა, რომ ქართული ანბანი შეიქმნა წელთაღრიცხვის აღსანიშნავად, ანუ წელთაღრიცხვის მიზნით. ქართული ანბანი აღსანიშნავად უბრალოდ აღრიცხული იყო წელთაღრიცხვა. წელთაღრიცხვა, მაგრამ წელთაღრიცხვა როგორც რამაზი იტყოდა, არ შეიძლება ყოფილიყო წელთაღრიცხვას ვერ დაიწყებდა ერი, თუ არ ქონდა კალენდარი. და აი ქართველმა ერმა შექმნა ქართული კალენდარი. ამ კალენდრის შესახებ ცოდნას მიაგნო რამაზ პატარიძემ და დაგვიტოვა საქართველოს, თუ ამის შესახებ იმის განსაზღვრას, თუ ეს რამდენად ჭეშმარიტია, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის. შემდგომი თაობები იტყვიან და მაგრამ ის რაც რამაზმა თქვა, მე მგონი საგულისხმო და მნიშვნელოვანია. აი ამის შესახებ მოკლედ ვიტყვი ახლა, რომ ძნელია საერთოდ ამაზე საუბარი, მეცნიერულია. ძალიან მარტივია თვითონ სისტემა ქართულ ამბაში მოცემული წელთა აღრიცხვის. ძალიან მარტივია, მაგრამ ის რაც მარტივია, რთულად ახსახსნელია განსაკუთრებით იმათვის, ვინც არ არის მეცნიერი. ამას რამაზ პატარიძე არაჩვეულებრივად განმარტავს. მის ლექციებს უნდა მოусმინოთ. სხვათაშორის ყველას ვთავაზობ, შევიდნენ ინტერნეტით, მოძებნონ YouTube-ში, უამრავი მისი ლექცია დევს და უსმინონ თავად რამას. მას შეეძლო მხოლოდ ახსნა არაჩვეულებრივად ამის ყველაფრის. მე შევეცდები ძალიან მარტივად უცებ თქვა იმ. ახლა რა ხდება? ქართული ამბავი იცით, რომ პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ. სპარსული ციფრები არ არსებობს. მე-11 საუკუნემდე, აგერ ჩვენი წელთაღრიცხვის. ქართველებმა არიციან ციფრები 1, 2, 3 და ასე შემდეგ. ეს არაბული ციფრებია, რომელიც საქართველოში მე-11 საუკუნე, მე მგონი პირველად ბაგრატის ტაძარზეა დაფიქსირებული 1003 წელს თუ 1004 წელს, ზუსტად აღარ მახსოვს. აი, როცა ჩვენ წერთ ან 1 ან მისი რიგითი მნიშვნელობა არის 1, გამოვიყენებ თქვენ ჯოხს ბატონო დავით. აღანი მაგალითად, ხო? მისი რიგითი მნიშვნელობა 1-ია, ანბანური რიცხვი მნიშვნელობა ასევე 1. ნუ დონი, ვთქვათ, მე-4-ია. მე-4-ია და 4-ია. 4-ია. წილი 31-ია და მისი მნიშვნელობა, რიცხვი მნიშვნელობა 4000-ია. ლასი მე-12-ია და 30000. ასე წერც ახლა დღეს, მაგრამ ძველმა ქართველმა, ესე იგი მე-11 საუკუნემდე ეს ციფრები არიცის, ამიტომ მისთვის ახლა მე აგერ ასეთი ის გავაკეთე უცებ. ანი რომ წერია მისი 1-ია. ეს უნდა გავითვალისწინოთ, დავიმახსოვროთ, რომ ასეთი ციფრები ქართველმა არიცის და რა თქმა უნდა მაშინ საერთოდ არ არსებობდა. ქართველებმა ანი ერთ შემთხვევაში ამბგერის მნიშვნელობა მიანიჭეს შემქნელმა, იმ ქურუმებმა, ვინც შექმნეს ქართული ამბანი. მეორე შემთხვევაში მისი მნიშვნელობა არის 1. თუ უნდა რაიმე აღრიცხოს, დათვალოს, ვთქვათ, ერთს დაწერს, ანს მას ტექსტებში, როცა ასოა ვკითხულობთ, ასო და როცა გვინდა გაირჩეს ტექსტებში როგორ არის, უკეთდება შტრიხი ან ზემოდან ან გვერდით და მაშინ ის რიცხვია. ან სინგურით იწერება, ანუ წითლად, სინგურის სპეციალური მინერალი, რომლითაც ადრე წერდნენ, აფერადებდნენ და აი თუ წითლად არის ჩაწერილი, იგივე ვთქვათ, ძღიბ წეღა რომ აჩენეთ და ძღიბ წელს, ეს ნიშნავს ძლს თავისი რიცხვის მნიშვნელობა აქ და ასე შემდეგ. ან დონი, ხო?
4-ია და მისი მნიშვნელობაც 4-ია. ლასი მე-12-ია, მისი რიგითი მნიშვნელობა 12-ია, ადგილი მისი მე-12-ია და რიცხვი 30-ია. 30-ია რიცხვი. ეს უბრალოდ იმიტომ გავაკეთე, რომ ეს ყოველთვის გვახსოვდეს და გავითვალისწინოთ, როცა რაიმე ციფრებზე აღრიცხვაზე საუბრობთ. ეხლა რა შეა საქმე? რამაზ პატარიძე ამბობდა და ამტკიცა, რომ ქართული ანბანი, ეს არის ქართული, მასში ჩამარხულია ქართული კალენდარი. ქართული ანბანით აღირიცხება ყველაფერი, აითვლება ყველაფერი, მათ შორის პირველში აითვლება დრო, ანუ წამი, წუთი, საათი, დღე, ღამე, თვე, წელი და ასე შემდეგ. ეხლა როცა ლაპარაკია, ნუ რამას მოცემული აქვს და ხსნის როგორ წუთი, როგორ აი როგორ აითვლის წუთს, ეს არის 1-დან ანიდან იემდე, მე-15-მდე. იმიტომ რომ ძველ ეს ბაბილონური, ეს ხო იყო ბაბილონური და ეგვიპტური სინთეზი ცივილიზაციების, აქ არის ჩადებული, ესე იგი ათვლა ბაბილონურად, ათვლა ეგვიპტურად. ბაბილონში წუთის ხანგრძლივობა 4-ჯერ მეტი იყო ვიდრე ეგვიპტეში. ანუ 1 საათი 15 წუთი იყო. აი წუთები. ამიტომ გამოიყენებოდა 15 ამ შემთხვევაში. 15, მაგრამ იოტას ეს მრიცხვითი მნიშვნელობა ამავე დროს 60-ია. აგერ. ესე იგი ერთ შემთხვევაში ანიდან იემდე როცა დაითვლის, აითვლის ქართველი წუთებს, ეს არის 1 საათი, ხო? 60 წუთი. 60 წუთი. ბაბილონურად 15 წუთი იყო 1 საათი ბაბილონურად და ეგვიპტურად 60 წუთი, როგორც ახლა დღეს. აქ იე გადამყვანი არის ამ ორ ცივილიზაციის წუთების ათვლაში. როგორც რამაზე იტყო და აი აქაც დასურდება, რომ ამ ორი ცივილიზაციის სინთეზი მოხდაო ქართულ სინამდვილეში. მერე ახლა დღეღამის როგორ ანიდან 24 საათი. ნუ მარტივია, 1 საათი იყო ა ბან მეორე საათი და ასე შემდეგ ქანამდე. ქანი ჯვარია, ეს არის ქვეყნის აღმნიშვნელია. 24 რამაზე ასე ამბობდა ქართველებმა, იცოდნენ რომ დედამიწა 24 საათის განმავლობაში ბრუნავს თავის ღერძის გარშემო. ჯვარი ნიშნავს აღმოსავლეთ, დასავლეთი, ჩრდილოეთი, სამხრეთი და ქბგერის მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს ქვეყანას განასახიერებდა. ქვეყანა ახლა დედამიწას ვეძახით ჩვენ, მაგრამ უწინ დედამიწა ასეთი სიტყვა ქართველებმა არიცოდნენ, ქვეყანას დედამიწის მაგერ 24 საათში თავისი ღერძის გარშემო დედამიწა შემოტრიალდება 1-ჯერ და ამიტომაც 24 გასულია 24 საათი. 24 საათი. ანიდან ქვეყანამდე, ქანამდე 24 საათს აითვლის ქართული ანბანი. შემდეგ თვის ათვლა ხდებოდა მთვარის მეშვეობით. ეხლა ქართულ ანბანში რამაზ პატარიძის მიხედვით გვაქვს მთვარის სამი ფორმა. ეს არის ახალი მთვარე და გავს, ესე იგი დასავლეთის ცაზეა, იწერება მარჯვნივ და გვაქვს სავსე მთვარე ანი. აიხლა ათვლა როგორ ხდება და მესამე გვაქვს მცხრალი მთვარეც, რომელიც აი ასე გამოსახული. ეხლა აქვე რამაზი აკეთებდა ასეთ ჩანაწერს და მე მინდა ეს რახან მთვარესთან მიუახლოვდით. ესე იგი ახალი მთვარე, სავსე მთვარე და მცხრალი მთვარე. თუ დავსვათ აი უყურეთ, ეხლა მარჯვნივ ახალი მთვარე, მარჯვნივ დაიწერება, იმიტომ რომ დასავლეთის ცაზეა, მარცხნივ დაიწერება
მცხრალი მთვარე, იმიტომ რომ აღმოსავლეთის ცაზია და ცენტრში იქნება სავსე მთვარე. და წავიკითხოთ. ცაი, ესე იგი ცის ძველი ქართული განმარტება, ცაი ბოლოში იოტა ყველა სიტყვას ძველ ქართული იცით ალბათ ყველა დღესაც. ბურნისიშენ ემატებოდა. ეს იოტა დღესაც იხმარება კუთხურ სხვადასხვა კუთხეებში დღესაც გაიგონებთ პატარა იოტას. ამ მართალია ამოღებულია ის ქართული ამბანიდან დღეს მე-19 საუკუნეში ამოვიღეთ ჩვენ ქართველებო, მაგრამ აი ძველ ქართულში როგორი გამოსახულება, მე მგონი კარგი გამოსახულება. ზუსტი გამოსახულება. ზუსტი გამოსახულება ცის გამარტებით. გასახელებაც ზუსტია. ცაქვია მას. ცა. ახალი მთვარე, სავსე მთვარე და მცხრალი ძველი დაძველებული გვენ მთვარე. ესე იგი, ქართველები ასე უცებ მოკლედ ვიტყვი, იწყებდნენ ახალი მთვარიდან. ერთი თვე იყო 30 დღიანი მთვარით როცა ანგარიშობდნენ თვეს და მეორე თვე იყო 29 დღიანი. იწყებდნენ, ესე იგი, როცა 30-ით ანგარიშობდნენ ახალი მთვარიდან მე-15 ასოდი ე ერთსაც ნიშნავს. ადრე ეხლა კი ვამბობთ ერთს, მაგრამ ადრე ძველ ქართულში ერთი ერთია. ამიტომ რამაზე ამობდა, ერთიდან იწყებდნენ ქართველები. მე-15 უკვე ერთი იყო, ერთი საგნიშნელი იყო და მოდიოდნენ სავსე მთვარემდე, ანუ ანამდე. ანბანით აითვლიდნენ 15 დღეს სავსე მთვარედან მერე ისევ იემდე წავიდოდნენ და აითვლიდნენ 15 დღეს და ეს 30 დღიანი მთვარეც გამოდიოდა. როცა 30 დღიანი იყო. მეორე ამის შემდეგ იანგარიშებდნენ უკვე 29-ს, მაგრამ 29-ს უკვე 9 მთვარემდე, აი 29 ადგილზე ზის, ხედავთ თან, აი ეს 9 მთვარე. და რამაზე ამოდა, ეს შემთხვევითი არ არის, რომ 29 ზეის 9 მთვარე ქართველები ანიდან 29-მდე 9 მთვარემდე ცანის ჩათვლით აითვლიდნენ კიდევ ერთ თვეს უკვე 29. რამაზ პატარიძის წიგნში ყველაზე შთამბეჭდავი ჩემთვის ერთი პატარა ფრაზაა. შემთხვევითი ქართულ ანბანში არაფერი. ყოველთვის ახსენ ამობდა, არაფერი შემთხვევითი ქართულ ანბანში არ არის. მე უკვე მოგახსენეთ, ესე იგი 24 საათს ძალიან მარტივია ესეც, ამიდან ქანამდე 24 საათია და აითვლიდნენ ქანის ჩათვლით. ეხლა რაც შეეხება წელს და მნიშვნელოვანია წელის ათვლა, წელი აითვლებოდა ლასის ანბანის ასოების ლასის, ნუ წელი ეხლა 12 თვე ანიდან ლასი მე ეს თქვენ ბრძანეთ თვარის კალენდარზე, ეხლა ბრძანებთ უკვე მზის კალენდარზე გადახოდეთ. მზის კალენდარზე, ანუ უკვე ქართულ ანბანში ჩადებულია ასომთავრულში მზის კალენდარი, თვარის კალენდარი. ქართველები ორივეს იყენებდნენ, ბაბილონური თვარის კალენდარი და ეგვიპტური მზის კალენდარი. აიღეს მათი სინთეზი, მოახდინეს ეს რამაზ პატარიძის განმარტება, ორი ცივილიზაციის სინთეზი მოახდინეს, გაუმჯობესეს და მიიღეს ის, რაც მიიღეს. აი როგორი ანგარიშეს ეს წინა, ეხლა ჩვენი გადაცემა ამ შემთხვევაში კარგად მიემევა იმ წინა გადაცემას, რომელიც შესახებაც თქვენ ისაუბრეთ და განმარტეთ არაჩვეულებრივად წელიწადის ის ზუსტი ანგარიში, რაც ქართულ ანბანშია ჩადებული. ოღონდ მე დავამატებ მხოლოდ ერთ რამეს, მოკლედ ვიტყვი, ესე იგი ეს არის ჩვენი ასო ლასი, ხო? ესე იგი ანიდან ლასის ჩათვლით 12 ასონიშანი ანგარიშობს 12 თვეს და ითვლება უბრალოდ ერთიდან პირველი თვე, მეორე თვე, ნუ თავისი სახელები ქონდა ხო მაშინ რა. და ლასის მნიშვნელობა, რიცხვითი მნიშვნელობა არის 30. ლასის ფორმულა, როგორც რამაზე იტყო, და 12 გამრავლებული 30-ზე, ეს არის 360 დღე, 360 დღე. თვე 30 დღიანი იყო და იმიტომ ნამრავლი 12 30-ზე, ლასის მნიშვნელობა ხომ 30-ია, ანუ თვე მზის როცა იანგარიშებოდა იყო 30. 12 გამრავლებული 30-ზე მივიღეთ 360. ქართულ ანბანში დღეს გვაქვს 37 ასონიშანი, თავიდან იყო 35, მერე
მე დაემატა 96 და შემდეგ 97 აი 30-ასო ნიშანმა რომ აითვალა 30 დღე შემდეგ ამას დაემატა 500 ნიშანმა კიდე აითვალა 5 დღე და 360 ერთ შემთხვევაში ემატება 5 ხოლო ნაკიანცელს 6 ამაზე მე მგონი ჯობია ისე თქვენი საუბროთ ძალიან საინტერესო ეხლა ნუ ამც ეხლა მარემ ვთქვათ ბოლოს გავიდეთ ესე იგი დონის ბატონმა დავითმა წინა გადაცემაში გესაუბრათ და მე მხოლოდ გავიმეორებ დონის ფორმულა 124 პლუს 4 ეს ნიშნავს რომ 128 წელიწადში 31 ნაკიანი წელიწადი მოვა და 1 4 წლეული იქნება უნაკო ეს 1 4 წლეული იყო 95 წელი ესეც უნდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს საინტერესოა არ ვიცი არ მახსოვს თქვენ ამის შესახებ უთხარით თუ არა ესე იგი 128 წელიანი ციკლი გვაქვს 1 ჩვენ ვამბობთ რომ 1 4 წლეული უნაკოა მაგრამ როდის იანგარიშებოდა ესეც რამას პატარიძის გამოთვლით იანგარიშებოდა 95 წელს 32 წლიან ციკლებად იყო კიდე დაყოფილი მესამე 32 წლიანის 4 წლეულში და ეს არის 95 წელი ანუ 128 წელში 95 წელი რომ მოვიდო და ის იქნებოდა უნაკო ახსნა ჰქონდა ძალიან საინტერესო ეს უაღრესად საინტერესო ინფორმაციებს დანეთ ეს არ გაჟღერებულა ჯერ ეთერში ბადრი და რას როგორ ახსნა მას ბატონი რამაზი 128 წელიწადში რომ ამოიღება 1-17 დღე პირობითად 29 თებერვალი 1-1 რომელიც არის ის არ ხდებოდა 128 წლიანი ციკლის დასაწყისში ან ბოლოში ეს ხდებოდა მის შუა წელს რომ გადაცლებოდა დრო იმიტომ რომ დასაწყისი ან ბოლო 128 წლიანი ციკლისა ყოფილიყო უფრო მეტად შესაბამისობაში ასტრონომიულ კალენდართანაც ანუ გადახრა არ უნდა შემჩნეულიყო არც ციკლის დასაწყისში არც ციკლის ბოლოში ამიტომაც ის შუაში შუა წელს რომ გადაცლებოდა მაშინ უნდა ამოღებულიყო ბრუნვიდან. მე ბატონო. და აქვე გვაქვს წილის ფორმულა, რომელიც 4 წელიწადში კორექციას აკეთებდა. 4 წელიწადში 1-ხელ 1 4 1 წელი იყო ნაკიანი, აი ეს მე-6-ე 366-ე დღე ემატებოდა 1-ხელ. ეს ხდებოდა მე-3 წელს, არა მე-4 წელს ბოლოში, არამედ შუაში მესამე წელს ამაზეც მე მგონი ბატონმა დავითმა წინა გადაცემაში ეს ნახაზზე გამოუსახეთ ჩვენ ნახაზზე იყო გამოსახული რომ მესამე წელი იყო 366-ე და არა ბოლო ან პირველი ანალოგიური პრინციპი იყო 128 წლის შემთხვევაში ზუსტად ნუ ამით როგორი კორექცია მოხდა და რა მოხდა ბატონო დავით იქნება ისევ თქვენ გაუმეოროთ როგორ რამდენი დღე წელიწადის როგორი ხანგრძლივობა გვაქვს და რა მოახდინა აი ამ კორექციებმა იქნება შემეშველოთ თქვენ. კორექციება მოახდინა სასწაული. ჩვენ ვიცით რომ ყოველი წელი კალენდარი ადამიანის მიერ განსაზღვრული აღემატება ასტრონომიულ კალენდარს 11 წუთით და 14 წამით. შესაბამისად 128 წელიწადში ეს წუთები და წამები გროვდება და ვიღებთ 24 საათს ერთი დღით ზედმეტს. 128 წელიწადში ეს ერთი ზედმეტი დღე მოაკლდება ა კალენდარს ასეც ბზანა ბადრიმ და რაც აღმოაჩინა ჩვენმა უდიდესმა მეცნიერმა კაცობრიობის ყველაზე დიდმა ანბანდ მცოდნემ და პალეოგრაფმა შეიძლება ითქვას ბატონმა რამაზ ბადარიძემ აღმოაჩინა ეს იდეადე რომელიც ქართულ ხალხს აღმოაჩინა ბადრი ძალიან საინტერესო არის დაფაზე გამოსახული მისი მეორე ნაწილიც. ო აი ახლა მე მოვეძებდი სანამ თქვენ რომელი მეც არ ვიცოდი და გვინდა რომ ყველას გაგვაცნოთ და მაყურებელსაც გაანდოთ ეს ახალი საიდუმლოებანი რომელიც ხელ გამოსახეთ დაფასს. დიახ, რამაზ პატარიძე ყოველთვის ამბობდა ძალიან გულის ტკივილით ამბობდა ერთ რამეს, რომ მიღებულია ასეთი აზრი, ჩამოყალიბებული ჩვენი მეცნიერების მიერ, რომ მე-9 საუკუნემდე ქართველებს წელთაღრიცხვა არ ქონდა.
ამდენად ქართული რამაზ პატარიძე ამბობდა ამდენად თუ ამის გამო ის წარწერები ის ძველი ხელნაწერები რომელიც მე-19 საუკუნემდეა ჩვენი წელთაღრიც კი მე-19 საუკუნემდე არ თარიღდება ანუ რადგან წელთაღრიც ხო არ ხოდა ამ წარწერებსო თარიღი არ აქვსო არა და რამაზ პატარიძე ამბობს ამტკიცებს რომ ყველა წარწერა ჩვენი არის თარიღიანი და როგორ ხდებოდა დათარიღება? რადგან წელთაღრიცხვა ქონდა, რადგან ქართველებმა ამბანმა დაიწყო წელთაღრიცხვა, რა თქმა უნდა, წარწერები თარიღიანია. ეხლა როგორ ხდებოდა წელთაღრიცხვის მითითება? ქართული ამბანის კალენდრის მეშვეობით. სანამ ჩვენ ქრისტიანულ სანამ დასაბამიდანს აღმოვაჩენდით, დავიწყებდით, ქორონიკონს შევქმნიდით და მე შემდგომ ქრისტიანულ წელთაღრიცხვას მანამ ხდებოდა საროსის გამოყენებით. ანუ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ 128 წლიანი ციკლი ანგარიშობს ქართული კალენდარი 128 წლიან ციკლს, თვარის 19 წლიან ციკლს, ამაზე მე დღეს ნაკლები ვისაუბრე, მე მგონი წინა დასამაშვი თქვი კი. თქვენ კარგად ახსენით. ესე იგი გვაქვს 128 წლიანი ციკლი, გვაქვს ქართულმა კალენდარმა იცის მთვარის 19-იანი ციკლი და შემოდის მესამე მცნება, საროსის მცნება. ეხლა რა არის საროსი? ეს ცნობილი მოვლენა, ძველთაგან ცნობილი. ეს არის მზისა და მთვარის დაბნელებების ციკლი. 18 წელი 10 11 დღე ღამის განმავლობაში გასვლის შემდეგ თვარის მზისა და თვარის დაბნელებები ზუსტად იგივე რაოდენობით და იგივე თანმიმდევრობით მეორდება. 18 წელიწადში ერთხელ. 18 წელიწადი 10 11 დღე. ასე ეს ცნობილი ამ ციკლს ქვია საროსის ციკლი. ამ ციკლს მოკლედ საროს ეძახიან, საროსის ციკლი. არსებობს სამკეცი საროსი 54 ანუ 3ჯერ 18 54-ში განსაკუთრებული სიზუსტით მეორდება, უფრო ზუსტია, ასე იგი 54 წელში რაც მოხდა აბსოლუტური სიზუსტით გამეორდება შემდეგ 54 წელს. ეხლა დაბნელებებზეა საუბარი, მზის დაბნელება და თვარის დაბნელება და გავყვეთ ეხლა როგორ ხდება მზის დაბნელება. რამაზ პატარიძის სქემა მე აქ მოვიტანე. მზის დაბნელება, დავიწყოთ მზის დაბნელებით. როდის ხდება მზის დაბნელება? როცა მზეს მოეფარება მთვარე, ცხრალი მთვარე, ეს არის ქვეყანა, ანუ დედამიწა. დედა აქედან ჩვენ მზეს ვერ დავინახავთ, როცა ცხრალი მთვარე, ახალი მთვარის, ეს ახალი მთვარია, ახალი მთვარის ჩრდილი დაეცემა დედამიწას. აი, მხოლოდ მაშინ მოხდება მზის დაბნელება. ხოლო მთვარის დაბნელება მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა მთვარესა და მზეს შორის მოექცევა დედამიწა. ქვეყანა. ქვეყანა, ანუ ქვეყანა. ესე იგი გვაქვს ორი ვარიანტი მზის დაბნელების, მხოლოდ და მხოლოდ ეს ვარიანტია. აი, ამ შემთხვევაში ხდება მხოლოდ და მხოლოდ მზის დაბნელება. ცნობილი ამბავია, უბრალოდ სქემატურად არის გამოხატული. აქ ნუ ის წვეტილი ხაზი აღარ გავაკეთე, მაგრამ ალბათ მიხვდებით ალბათ თქვენ ყველა, რომ დედამიწას და მზეს შორის მოექცა მთვარე. ახალი მთვარე. ახალი მთვარე. ახალი მთვარე, რომელიც მე-15-ეა, არ გამოსახულია. ეხლა ესე იგი და მთვარის და კიდევ გავიმეორებ, მთვარის დაბნელება მოხდება მხოლოდ აი ამ სქემის დროს. ეხლა ვნახოთ რა ხდება. დედამიწა მისი რიგითი მნიშვნელობა 4-ია, ახალი მთვარის 15, ქანის, ქვეყნის მნიშვნელობა რიგითი არის 24. ჯამში მივიღეთ 43. ამ შემთხვევაში პირველი ანის სავსე მთვარია. ქვეყანა, ანუ დედამიწა, მისი მნიშვნელობა 24-ია. დონი ვიცით და თქვენ კარგად აუხსენით, მახსოვს რომ დონი მზეს გამოხატავს და მზის აღნიშნულია. მზია მე-4-ია. ჯამში მივიღეთ 29. ეხლა რა ხდება? ცნობილია, საქვეყნო ცნობილია, რომ 18 წელიწადში
18 წლის განმავლობაში. საროსის ციკლში. Сара არის საროსი. საროსის ციკლში, ერთ ციკლში მზის დაბნელება ხდება 43 ჯერ. თვარის დაბნელება ხდება 29 ჯერ. აი, რა მოგცა ქართულ მაამბანმა. Ну, ასეთი ასე ანბანის ასეთი აღრიცხვა საროსის სასწაულია მე რომ მკითხოს კაცმა. ეს აღემატება ადამიანის ზალისხმა თუ არა როგორი დამთხოვა უნდა იყოს. დამთხოვა შეუძლებელია ამ შემთხვევაში. ეს რაც თქვენ ბრძანეთ საროსის ციკლი, ეს სიახლეა. Су ყველასთვის სიახლე არის, გარდა შეიძლება რამოდენიმე ადამიანისა, ვისაც ბატონმა რამაზმა უამბო, იმიტომ რომ მის ციგნში ეს მოსემული არაა. ეს მოხდა, ეს აღმოჩენები და კიდევ მრავალი რომლის შესახებაც ალბათ შემდგომ შეიძლება საუბარი კიდევ გააკეთა იმ ბოლო 20 წლის განმავლობაში, როცა უკვე მან გამოქვეყნება ვერ მოასო, ვერ მოახერხა, ამიტომ სურდა ამ წიგში მისი ეს ყველაფერი მოგვექცია, მაგრამ მომავალში გავაკეთებთ ამას, იმ ლექციების საფუძველზე, რაც აი მისი რასაც ის საუბრობს, ხოლოდ იმას ჩავდებთ, აი ამა მე ასე მგონია, ასე მაქვს გათვალისწინებული. ეხლა რა ხდება? როგორ აღრიცხავს ქართველი წელთა ვთქვათ როგორ უთითებს რამაზ პატარიძის აზრით, მისი აღმოჩენით, მის მიერ განმარტებით, მითითება ქართული ალმარი, ქართული კანდრის მეშვეობით ხდება, რომელი წელი მიდის მზის 28 წლიანი ციკლის, მთვარის 19 წლიანი ციკლის რომელი წელი მიდის. ფარ და მზისა და მთვარის დაბრელებების რომელი წელი მიდის. აი ახლა ეს როგორ კარგად რომ გადმოვცეთ, ესე იგი როცა რაიმე წარწერა ან ძეგლზე ან ისტორიულ ჩანაწერში ძველ უძველეს წარწერებში იქ არ არის მოცემული, ვერ იქნებოდა მოცემული ქრისტიანული წელთაღრიცხვით, ვერ იქნებოდა ქორონიკონით, ვერ იქნებოდა დასაბამიდგანით. ესენი მათ ძველმა ჩვენმა ქართველებმა წარმართულ ეპოქაში ესეთი წელთაღრიცხვები არიცოდნენ. მათ იცოდნენ ის წელთაღრიცხვა, ის აღრიცხვა, რომელიც ჩადებულია ქართულ უძველეს კალენდარში. აი უძველესი კალენდარი რამაზ პატარიძის განმარტებით მითითება წელთაღრიცხვის ხდება მზის 28 წლიანი ციკლის, მთვარის 19 წლიანი ციკლის და საროსის ციკლების მეშვეობით. მაგალითად, რამაზ პატარიძე ასეთ მაგალითს გვაძლევს. ერთ-ერთ წარწერაში, სადაც მითითებულია ძველი წელთაღრიცხვის 284 წელი, ანუ ფარნავაზ მეფის ეს წელი, ჩვენი ქართული ამბანის და წელთაღრიცხვის შემოღების, მითითებულია ასე: მე 28 წელი ვთქვი, ხო? მზის 128 უნდა ბოდიში, 128 უნდა მეთქვა, წეღან გავასწორებ. გამოვა 128 წლიანი ციკლი გვაქვს. მზის 128 წლიანი ციკლის პირველი წელი, იმიტომ რომ 284 წელს 104 დაიწყო 128 წლიანი ციკლი. პირველი წელია. მისი პირველი წელია. თვარის 19-იანი წელს დაიწყო, მისი პირველი წელია და საროსის მეცხრე მოქცევის მეცხრე წელია. ასია მითითებული წარწერაშიო. ეხლა ჩემთვის ახლა ძნელია უკვე ამის დღეს ამაზე საუბარი, როგორ რანაირად, მოდი ეს სხვა გადავიტანოთ შემდეგად ამისთვის. მაგრამ ქართულმა უძველესმა წარწერებმა იცის წელთაღრიცხვის მითითება. ამიტომ რამაზე ამბობდა, ყველა წარწერა თარიღიანია, უნდა ვიცოდეთ წერა კითხვა, იტყოდა ხოლმე. თუ არ ვიცით წერა კითხვა, ვერ წავიკითხავთ, ანუ ვერ დავათარიღებთო. და ბოლოს მე მინდა დავასრულო რამაზ პატარიძის ჩემი გამოსვლა. დაასკვნით, რაი რას ამბობს რამაზ პატარიძე 2010 წელს. ძველი წელთაღრიცხვის 529 წელს სპარსელებმა აიღეს ბაბილონი. წარმოიშვა სპარსეთის იმპერია. ძველი წელთაღრიცხვის 525 წელს სპარსელებმა ეგვიპტე დაიმორჩილეს, ამრიგად აღმოსავლურ ბაბილონურ და დასავლურ ეგვიპტურ ცივილიზაციას ბოლო მოეღო.
ეგვიპტეში ხმარებაში იყო ეგრეთ წოდებული იეროგლიფური დამწერლობა და მზის კალენდარი, ხოლო აღმოსავლეთში, წინა აზიაში გავრცელებული იყო ბაბილონული ლურსმული დამწერლობა და მთვარის კალენდარი. ქართველ ქურუმთა მიერ მოხდა ერთგვარი სინთეზი ეგვიპტური მზის კალენდრისა და ბაბილონური მთვარის კალენდრისა. არსებობს ქართული წელთაღრიცხვა, რომელიც იწყება 540 წელს ქრისტეს შობამდე. მარტივი დასკვნა უნდა გამოვიტანოთ. კაცობრიობის წარსულმა უფრო ძველი წელთაღრიცხვა არ იცის. ქართული ანბანი ძველი წელთაღრიცხვის მეხუთე საუკუნის ძეგლია და მასში დამარხულია იმდროინდელი ქართული წელთაღრიცხვის სისტემა. აი, მე მინდა ასე დავასრულო დღეს საუბარი წელთაღრიცხვის შესახებ. შემდგომ თუ საშუალება გვექნა, აუცილებლად გვექნება საშუალება, ყველა აღმოჩენა, რომელიც ხელნაწერებშია და დატოვებული, რომელიც კადრებიც არის თქვენს განკარგულებაში, უნდა ვამცოდოთ ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ბადრი, დიდი მადლობა თქვენი მამის ბატონი რამაზ პატარიძის შესახებ ამ აღმოჩენების და მისი აღმოჩენების თაობაზე საუბრისათვის. შემდეგ გადაცემაზე ჩვენ კიდევ შევხვდებით და გავაგრძელებთ ბატონი რამაზის აღმოჩენების მოთხრობას. დიდი მადლობა. კარგად გამოდიოდეთ.